ქრისტე აღსდგა. რავას და ეს არ ადგილოცავთ დღევანდელ დღეს შეშრიდა თავსდგა. ესე იგი, სულხიფათიანი კაცი ვარ რა. ეს ახლა იწერება? ა? არის ვინმე შემოსული? როგორ უნდა? აი, ეს ხო, ვიღაცა უყურებს. ქრისტე აღსდგა, რავას და ეს არის. გილოცავთ აბდგომის ჩემოლ დასასწაულს, ხა? ესე იგი, რა მინდა ეხლა რო თქვა, როგორც ხიფათიანი კაცი ყოველთვის, ნე რა. ესე იგი, ჩემი თავი გამოვაცხადე მეფეთ. ხო და ეხლა მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. ესე იგი, ნახე, კორონავირუსის საიდან ვრცელდება, ბუდევ ნახე მაგისი, რა. და უბრალოდ მინდა დემონტაჟი, მაგ ბუდის დემონტაჟი, რომ ჩაუტარო ბუდეს დემონტაჟი, რა. ხო და ამას ნახავთ ახლა აწი, რა. კარგი დროებით დაგემშვიდობებით, არ გავთიშავ, ივეში ჩავიდებ და დემონტაჟს რო გავაკეთებ, მერე განახ. კარგი. ამელოდეთ. ესეც თქვენი მიშელინის რა ქვია მას ამბოზობა რა ქვია მიშელინის რა ქვია მკლეობას ციგნაგიოს რა ქვია რა ქვია მას დავიწყოს ახლა ბიბლიოთეკა ხალხო კარგად იყავით ხალხო კონდეთ ჩემი იმედი დედას მოუტყნავ ტერს. რო გეუნებით გავამთლიანე ქვეყანას თქვა. ნიკოპსიიდან დარუბანდავდი თქვა. სღაპარს კი არ ყოლ ვინმე. გვირგვინი ჩემია, ჩემი. მე მეკუთნის. მე უნდა დავიდო. აბა მიყვარხართ ყველა. ხო! უკიდია მთლიანა ცეცხლი მაგას. დავდი. ესეც მიშელინის, რა ქვია მას? მიშელინის ბოზობა. მიშა მოგეთყნა გამზდელი? ჰეი, იბუგება. იბუგება ყველაფერი. გადაუბუგავ ყველაფერს, დედას მოუტყნავ ამას. ბოდიშით უცენზურო სიტყვების. აბა კარგად იყავით. აქ იქნება პოლიცია, ხო, მართლა დამირეკე ტელეფონზე რა. არა პრობლემა. ასე და რგავ ვიوار, მეფე ვარ, მე მეფე. აბა კარგად იყავ, ხალხო. მოგა წიგეშენდები. არ გათიშულა? ვერ გებულობ ამას მო. ესეც ბიბლიოთეკა დაიწვა რა. მიშას ბიბლიოთეკა დაიწვა რა. ძდას მოუწნავ ამ ყველას.
ბა აგონია თამგეს სანამდებლატა ეს გოზი შვილები დაკიდეს ტელეკოპანა როგორ უნდა გავთიშო არ ვიცი ეს დედა მოს რას უნდა დავატირო